Tu da etsemi, is samodgomashi ar dagekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is nervebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. Chemi operatori Onis Melkhadze, romeltanac ertad bolotslebia umushaobda ertotakhshi vsxedvart, kompyutershi dilidan atvaliadebs ragats newsebs. Chokhian geize sashishi amkvegna daraperia. Chailabaraka tavistvis. Es gadatsema jokeria. Me datuli Grigadze var. Tkven gvismet radio dzveli khalakis etershi FM 79 gamarjoba. Ოჯახის სიწმინდის დღეს 17 მაის სამღვდელოობა და მრევლი თბილისში ფილარმონიასთან შეიკრიბა. აღნიშნეს ეს დღე კონცერტით. დაბრძანებულიყო ხატები, გაისმოდა სიმღერები. ალიფაშამ გვიღალატა, ბეჩა ყირამალა, მივალ მიყვები თეთრი გზებით მე ჩემ ფარასა, ჩვენი წინაპრების ძვლებზე, საქართველოო ჩემო, ტკივილო ჩემო, მაყვალს გიგავს თვალები, ხმალიავლესოთ ქართველებო და სხვა. Ar gamigonia, codas veritui, magram albat itkmeboda, nu coveșam covași, muhdeboda, sadrigzelo, bit cianidit helși. Am cianidit sau se tasit, șeu sa toja, hisit, bit sadrigzelo, ababa, avitacot. Am clala pe smokwa patriarhi și gonebat. Romelic mi-e piradat mongali de arts misi da țărilim gonia, dar arts misi nazrevi. Tsolkmarma, armoi și naurot etmanetio. Icodet miuhe da batidi si guarulisa, polom di arunda gaușina urde etmanet. Esunda emcine odestkmen saubars, chatsmas, garegnobas, ksevas, cert sakartolos patriarhi. Როდესაც ქმარმა ცოლი მოკლა, დედამ შვილი, შვილმა დედა, შვილი შვილმა ბაბუა, ყოფილმა ყოფილი, ყოფილის საყვარელმა ყოფილის ყოფილი, სიცოცხლე დაიცავი? Არა. Როდესაც მტერმა მიწა წაგართვა, მტერმა კი არა უკაცრავად მეგობარმა და ერთმორწმუნემ, და იმ მიწაში მყოფთან აღდგომასაც არ გიშვებენ. Კვერცხი რომ გადააგორო მართლმადიდებლურად და ტრადიციულად, და არ გიშვებს ასევე მართლმადიდებელი და მეგობარი, სამშობლო დაიცავი? Არა. Როდესაც ჩემი ისტორიის თარიღები არ მოსწონთ, ჩემი სუვერენიტეტი აღიზიანებთ, ჩემს მთლიანობას არ ცნობენ, მეუბნებიან, რომ ჩემთვის ასე უკეთესია, დამოუკიდებლობა დაიცავი? არა. როდესაც ფერის გამო ადამიანები ეზიზღებათ, ადამიანთაც ართულიან განსხვავებულობის გამო, რწმენის გამო კლავენ და მის სულზე არ ზრუნავენ, თავისუფლება დაიცავი? არა. Როდესაც სხვისი კომფორტის მშენებლობისას მუშა გადმოვარდა, შახტებში სიცოცხლემ იფრინა, ადამიანი დაიცავი? არა. Ამის შემდეგ რა ოჯახის სიწმინდეს იცავ, რა გიხარია ხმოსარტკინებული სახით, მომღავი ქუჩებსა და კლავიატურებს, და თუ კიდე ვინმეს მაინც აქვს ნორმალური სექსი, ცოლ-ქრუს გულისხმობ, ძმებო არ მესროლოთ, მეც ეტერო ვარ და არ მიუშვათ, ხო ბოლომდე ერთად არ მივაჩიოთ, არ მოიშინაუროთ, ხომ? რისკენ მოწოდება ეს? ფარიუსევლობისკენ, რა თქმა უნდა. ძაანაც ნუ გაუშინაურდებით ეხლა, კაცო, მაინც უცხოა კაცი, ხო ქმარი? უცხოა ქალი, ხომ ცოლი? არ უნდა იცნობდნენ ხო ერთმანეთს? არ უნდა ესაუბრონ ერთმანეთს? არამედ რაღაც როლებში უნდა შეიჭრან, ერთი ქმრის და მეორე ცოლის როლში. ეგეთ ერთმანეთთან მოშინაურებულ ოჯახებში გავიზარდეთ ჩვენ. Მერე ტრამვირებულები მთელი ცხოვრება, არ ვიცით არც სიყვარული, არც მოფერება, არც სითბოს გაცემა, არც სითბოს მიღება და არც არაფერი. არამედ დავდივართ დაძაბული სახეებით ქუჩებში და ვეძებთ ვინმეს, ვიზეც ბრას, ბოღმას, ბოროტებას ამოვანთხევთ, იმიტომ რომ საკუთარ ცოლს და საკუთარ ქმარს ვერ უშინაურდებით სახლში. Და ბოლოს, ერთი ჩემი ახლობელი არ გაუშინაურდა მეუღლეს და მეზობლის ბიჭი გაუშინაურდა მას. ასე დაინგრა ქართული და წმინდა ოჯახი. ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათოლი გრიგაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Usmine ყოველდღე შაბათ კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.